საზოგადოებას სამეფოს. მე მინდა მადლობა. ორი კრებულის ავტორია. ბატონო მიშა, მე ვიცი რომ თქვენ უახლოეს მეგობრად გზავნებოდი, მოდი ხალაიშვილის. ვიცი როგორ კარგი სამეგობრო ყავდა და ყავს კიდე კარგი და მე ვამაყობ თქვენი ხშირად მისაუბრია თქვენზე, თქვენ მეგობრებზე უნივერსიტეტის მეგობრებზე. იმაზე მეტი ვიცი თქვენზე და თქვენ მეგობრებზე, ვიდრე წარმოგიდგენიათ, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და რაც შეეხება აქ, იცით რა არის ადამიანს რაღაცა აქვს ისეთი, რომ მე გარდაცვალება რომ წავა ჩვენ და რაღაც სინარული დარჩება, რომ ციცოცხლეში რაღაცა ისე ვერ გაუკეთე, ისე ვერ მოაქენზე რაღაცა არიდე ზოგჯერ თვალი, ან რაღაცა მოიმიზეზე და ნამდვილად ბედნიერი ვარ მე და ჩემი მეუღლე, ჩემი მეუღლე ექიმია, რომ ბოლო ციცოცხლე ბოლო თქვათ თვეებში და ბოლო წელს ძალიან აქტიურად კონტაქტობდა ჩვენთან თემურბიც ხალაიშვილი და რამდენჯერ მახსოვს ქარიან ღამეში შუქები არ იყო მაშინ დაურეკავს და არა ისე დაგირეკო შეგიხმიანო რაღაცა ისე ცუდად ვარ არა კარგათო და ჩემი ხმარი ისე ადგებოდა წამოვიდოდა მოაკითხარდა მას და არ დამეძინაოდა იმიტომ შეგიხმიანო არა ისე ცუდად არა ვარო ესე იგი აი რა შეგვეძლო ახლა ისე კენ ამ ჩვენ უკავებას ვაჩვენებ მივცემდით მას მაგრამ მე ნამდვილად დღეს ძალიან ბედნიერი ვარ რომ რა შეგვეძლო გვერდზე ვედექი და ამისთვის თქვენ ვიცი რომ როგორი დიდი სამსახური გაუწიეთ როგორ მის პოპულარიზაციას უწევთ მე ამიტომ ძალიან ბედნიერი ვარ ახლა რა შეეხება კიდე ნესო სვანაევი მაშინ მინდა გადავიტანო დღემდელი საუბარი ის მინდა ხშირად საუბრო თქვენ ხო ფესურეთიდან ხართ ასე შავე და მე მინდა გითხრათ რომ ჩემი ბაბუა და ჩემი ალალი დედა ჩემის ბიძა ალალი დედის ძმა სოფელ მაღაროსკაში იყო წლების განმავლობაში თავმჯდომარე პოლონების თავმჯდომარე გრიშა ბილი ხო ძმას ორი ქალიშვილი ყავდა ცირა და ნანული და იქაური ქალი ხავდა. იქა არა, იქაური არა ეს აფხაზეთიდან იყო ქსენია ყორავა პედაგოგი იყო და ეს რო დაამთავრეს ეს გურული კაცი მიგრიგრისა ბილიხოძე და ეს მიგრედი ეს აფხაზეთიდან იყო ოჯამჩელი და გაანაწილეს. გაანაწილეს. და იქ დარჩენდა მითხრა ცოტა იუმორიში რო გადაიტანა დედა ჩემი ეს იგი მე სკოლის მოსწავლე ვიყავი და ბიძაშვილი ეს ცირა რო გათხოვდა მაღაროსკაში იყო ქორწილი და ნუ გურულები წავიდნენ მაღაროსკაში შავში შავში და დედა ჩემი ეს იგი ფერი კვირა ყველოდა გაგიჟებული ყო რაღაც ყველაფერი სხვანაირი და ხო აი რაღაცნაირად გააოცებული ხო და მითხრა ცაო მე ასე მე ვიყავი მერვე მეცხრე კლასის მოსწავლე და ცაო გადარჩენილი ვარ რომ მამაშენი არ წეუყარა ე გადარეული კაციკინო რატომ მეთქინოთ არა რაც და რაიო და მეცხრე კაცი დამიშდა წინ და კილომეტრიანი ლექსი მომიწვია ეგრევე ლექსი გავიდა მიგინე მამაშენი რომ მომიწვია აი მე რა მეორე დღეს ქორწილის მეორე დღე როგორ მოწოდნია და ხიკლები იგი აქ მე რა გადაკვაგიჟეს და დამიშდა აი კაცი ბაცა და ეჭები ძალი ისეთი ეშხიანი კაკი ქალი იყო და აი ეთქობა რა ვიცი ჩავები გაშიგები ძალიან ხო მოიწონეო და მოიტანესო ეს ხიკლები და მიირთვით გაბატონო და მიირთვით და რომ გადამეკიდა ისე მის მომაქს და შავზე და აი რა ვიცი აი ჩემი ოცნება იყო მე სტუდენტი ვიყავდი ყველაფერი რომ მოხდი და ძალიან ლამაზი ადგილია ძალიან უშუალო ადამიანებია და მე ამას ვხედავ თქვენ პოეზიაში რომ თქვენ ხართ უშუალო რაც თქვენ ნაწერებშია და როცა ეს არ ემთხვევა ნაწერი და პიროვნება ერთმანეთს
ანუ არ გამოვა და ეს იმიტომ არ შეგაგდა გამოსული რომ თქვენ ისეთი უშუალო და პატიოსანი ადამიანები ჩინავ აი შინაგანა როგორც ეს თქვენი ნაწერები მე ძალიან დიდ მადლობას დიდ მადლობა